მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. ფინანსურ სწრაფად ფინანსურ შემოდინებაზე. მე მგონი ხედავთ ეკრანზე აი ეს ტალღა, რომელიც ჩანს ეკრანიდან და ეს თქვენკენ წამოსულიყოს. და თქვენ ცხოვრებაში განხორციელებული იყოს აი ეს წარმატება, ეს ფინანსური ნაკადი. ჩაიფიქრეთ, მიაქციეთ ყურადღება, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრაცია. დასტისკენ ჩაიფიქრეთ ფინანსებთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით. ვიღაცას უძრავი ქონების ყიდვა უნდა, ვიღაცას ნაკვეთის ყიდვა უნდა, ვიღაცას ბინის ყიდვა უნდა, ვიღაცას სამსახური უნდა, დაწინაურება, ხელფასის მომატება, უძრავი ქონების ყიდვა და ასე შემდეგ. ჩაიფიქრეთ. ხედავთ, მონეტები თითქოს დასტას ეყრება, როგორ არის. კარგით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის იღბლიანი ადამიანი, ვისკენაც წამოვა აი ეს ნაკადი, ფინანსური ნაკადი. ტარო საჯარო გაშლა ფინანსების სწრაფ შემოდინებაზე, ფინანსურ ნაკადზე, სწრაფად გამდიდრებაზე. ვნახოთ, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის იღბლიანი ადამიანი, ვისედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. აქ ამოვიდა მეფის აი ეს თასი, კაროლის თასი, ასე ვთქვათ, კაროლის გული. ემოციები, სიხარული, ძალიან ისეთი პოზიტიური მდგომარეობა ადამიანის, კმაყოფილება. ნახეთ, თქვენი მატერიალური კმაყოფილება ჩანს აი აქ, მატერიალური სისავსე. რაღაც სიტუაციაში გამარჯვება. აი ნახეთ, აი აქ დაფარულია ინფორმაცია. ვნახოთ, რა არის ეს ინფორმაცია. ამოდის კაროლის მონეტები. მე მგონი ხედავთ, რომ სიუხვეა აქ, ხო? სიუხვე. ფაქტიურად უკვე შედგა პროგრამა. შედგა. ეხლა ნახეთ, გაჩვენებთ. აი. ძალიან საინტერესო და ძალიან სწრაფად შედგა ეს პროგრამა, შეიძლება ითქვას დასაწყისშივე. დასაწყისშივე ფინანსური წარმატების, ფინანსური ნაკადის შემოდინება. აი, ვერ მარტო ეს ორი არკანის კი საგმარისია. ეს ორი არკანის საგმარისია, აი ეს პროგრამა, რომელიც იმუშავებს დამატებით კიდევ თქვენ ცხოვრებაში, აი ამ წარმატების გზაზე, ფინანსების შემოდინების გზაზე. ეს დასკრინეთ და შეინახეთ. აი ესეთი იყო ძალიან ისეთი მოკლე გაშლა თქვენთვის. ვერთმა ქნას, რომ ასრულდეს ისე, როგორც აი ამ ტარომ გვიჩვენა. შემოკარგებო დღევანდელ საღამოს. რო იყვნენ გადმოგეცათ თქვენ აი ესეთი პროგრამა, ძალიან ღელავ, იმიტომ რომ თვითონ აი ესეც მოქმედებს, იცით, ეს ძალიან ისეთი ენერგეტიკა მოდის აი აქედან, რომ აი ღმერთმა ქნას, რომ აი ასრულებული იყოს აი ეს ნაკადი, წამოსულიყოს თქვენკენ. და იცით, ერთი სათხოვარი მაქვს, რომ უახლოეს პერიოდში, ხო, უახლოეს პერიოდში, ვისედაც რეზონირდება ეს ჩვენი დღევანდელი ინფორმაცია და ვისედაც რეზონირდება აი ეს მდგომარეობა, ეს სიტუაცია, რაც ეკრანიდან ჩანს, ძალიან გთხოვთ მომწეროთ, ხო? მომწერეთ რომ და მითხარით, რომ აი თქვენი გაშლის მერე
ჩვენი ცხოვრება, ჩვენი წარმატება კიდევ და კიდევ უფრო მეტად წინ წავიდა. მე მხოლოდ გამეხარდება. აი ჩემო კარგებო, ესე იგი დღევანდელი საჯარო გაშლა აი ასეთნაირად დამთავრდა. მინდა გისურვოთ წარმატება, ბედნიერება და ღვთისმფარველობა, ბარაქა, სიხარული. რა ვიცი, აი სულ წარმატებულ გზაზე გევლოთ და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. ვისაც პერსონალურად აროს გაშლის სურვილი გაუჩნდება, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც ვიდეოს ქვემოთაც წერია. 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეგეთ, დამიმესიჯეთ და ინდივიდუალურად თქვენთვის ვნახოთ, აბა რა პროგრამას მოგაწოდებთ ტარო. რა იქნება ეს, როგორც თქვენი ცხოვრების გზამკვლევი, როგორც კარიერულ სფეროში, ასევე პირად საკითხებში და ჯანმრთელობის მიმართულებითაც. კიდევ ერთხელ გისურვებთ ჯანმრთელობას, წარმატებას, ფინანსურ წარმატებას, კარიერულ წარმატებას და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.